ამ ვიდეოში მინდა ვისაუბროთ კვაზარებზე. კვაზარი. შეიძლება გაგიგიათ კვაზარი. მე გამიგია ნამდვილად, როცა პატარა ვიყავი მანქანაც და სულ სხვადასხვანაირად მიხსnidren რა იყო და دیدат კმაყოფილი არურჩებოდი ბოლოს. ასე რომ მოდი ცოტა კარგად გავერკვეც რა არის კვაზარი. მოდი ინგლისურადაც დავწერ. ეს არის quasar. და ну джеренгლისურად დავწერ, საიდან დაერქვა საერთოდ quasar დაერქვა. აი აકેდან. Quazi stellar stellar radio source radio source ანუ ესე იგი ეს თარტულად იქნება კვაზი კვაზი გულისხმობს თუ არიცთ ამის მნიშვნელობა ნახევრად ან ნაწილობრივ რაღაც დაახლოებით მაგას ნიშნავს კვაზი ვარსკვლავური რადიო წყარო ახლა asay darkues, იმიტომ რომ ეგონათ რომ რაღაცワრსქлауური ბუნებაა უნდა. ქონოდა, ანუ გამოიყურებოდა როგორც რაღაც წერტილოვანი წყaro, რომელიც ასხივებდა რადიო სიხშირეში. და, ну, რადიო წყaro, იმიტომ რომ ეგონათ რომ ასხივებდა მხოლოდ რადიო სიხშირეში. სინამდვილეში რაც აღმოჩნდა, და პრინციპში კარგი იქნება ახლა გავაკეთოთ ეგ კომენტარი. არის რომ კი არა ასხივებს უბრალოდ რადიო სიხშირეში, ანუ ეგ ეგ პირიქით გამონაკლისივით არის. რეალურად სადაც ასხივებს არის დაახლოებით რენტგენული სხივებიდან ინფრაწითელამდე ანუ ყველაზე დიდი სიხშირით აი ამ ინტერვალშია თუმცა გაცილებით უფრო მაღალ ენერგეტიკული და ასევე გაცილებით უფრო დაბალ ენერგეტიკული რადიო სიხშირემდე მოდის სხვაფერებს ავიღებ ამაც გამოსხივებებს გვხვდება ანუ უფრო დიდ ინტერვალშიც გვხვდება ეს გამოსხივებები, მაგრამ ძირითადად თაუმოყრილი არის აი აქ. მაგრამ მნიშვნელოვანი მესიჯი ახედან ან მნიშვნელოვანი იდეა რაც უნდა გამოვიტანოთ არის ის, რომ რაღაც ერთ კონკრეტულ ცირე ინტერვალში კი არა, მთელ სპექტრში ასხივებს პრაქტიკულად. კარგი, მიუbrunდეთ ახლა ისეო ჩვენს კვაზარებს და კარგად გავერკვეოთ რა არის კვაზარი. ესე იგი, კვაზარი კი არ არის ვარსკვლავი, არამედ არის galaktikis აქტიური ცენტრი. ახლა რას ნიშნავს galaktikis აქტიური ცენტრი? Es nicht nur Simas, ano, nelela gaviget am videoši, magram jer gauqet am ideias. Tsarmovidginots supermassivuri shavikhvreli, romalsats me ak titslat davkhata. Es ari supermassivuri shavikhvreli da tsarmovidginots, rom garkveuli, nu, zalyan zliyeri gravitatsiya aks, amas, ameton taviske nizidavs ragats sxeulobs garshemo kosmosidan, kho. Rats nishnos imas, rom es sxeulebi es svada-svas sidide, romelis kosmosidan amas uakhlodeba garkveuli sichkarit. ზონგს ექნება საკმარისი სიჩქარე იმისთვის, რომ ორბიტაზე გავიდეს ამ სუპერმასიური შავი ხვრელის, ანუ გარშემო დაიწყოს ბრუნვა. მინდა რო კარგად დავხატო. რაღაცაი დაახლოებით ასე და ეს არის ეგრეთ წოდებული აკრაციული დისკი. უкетესად მინდა გავაკეთო. ნუ რაღაც თუნ გაიერთსაც ვწდი. რაღაც ასე. ეს არის აკრაციის დისკი. აკრაციული კი არა. აკრაციის სის დისკი. დისკი, იმიტომ რომ ერთ ცირტყეშია ერთაც ხო ხედავთ და ნუ გალაქტიკები გვინახავს ხო ზოგადად ვიცით რომ ასათვისე ბრტყელია. მაგრამ საქმე ისაა რომ ყველა ციურ შეულს და ყველა მასას და მატერიას რომელიც მიუახლოდება ამ სუპერმასიურ შავ ხვრელს არ აღმოჩნდება საკმარისი სიჩქარე იმისთვის რომ იყოს ორბიტაზე. ამიტომ რაღაც ნაწილი იარსებებს სიახლოვეში, მოდი ცოტა უფრო უკეთ უკეთ გავაკეთებ. გარკვეული ნაწილი იარსებებს რომელიც დაიწფეს პრაქტიკულად ჩავარდნას შავ ხვრელში. а ну мизидеба да болос гадаквец моулената зедапирс, ха моулената горизонц, упростород. да санамэс мохтеба განსაკუთრებულ სიახლოვეში როცა არიან ისინი უკვე ერთმანეთთანაც, იმიტომ რომ უпроდა უпро უახლოვდებიან თვითონ суперმასიური შავი ხვრელი ზედაპირს და თან ну узармазаря радовновит არის, ხო? ხადია ეს gravitაციული მთელი ეს gravitაციული ენერგია გადადის, ნუ რაღაცა нәწილი ამის છადია, სითბურ ენერგიაში, ანუ წარმოუდგენლად gahხურებული არის سیاხლოვეში, სუპერმასიური შავი ხვრელის, ის მატერია, რომელიც ერთმანეთთან ხახუნში და ენერგიის გაცვლაში და მთელ ამბებში არის, სანამ ჩავარდება, სანამ დაეცემა შავი ხვრელს და იმდენად ძლიერი არის, იმდენად მაღალია ეს ტემპერატურა, რომ ხდება გამოსხივება. ხდება გამოსხივება ელექტრომაგნიტური, რა თქმა უნდა. ну ор્યું მიმართულებით თან გავაკეთეთს, იქეთიქიც. და ახლა შეიძლება გაჩნდეს კითხვა და ერთერთი კითხვა ანუ როცა განმიმართეს რომ შავხვრელთან იყო კავშირში რაღაცნაირი კვაზარი ماشინ კითხვა ის გამიჩნდა რომ მოიცა შავი ხრელი ხომ ანუ შავი ხრელიდან ხომ ვერაფერი ვერ უნდა აღწევდეს და მაშინ რანაირად ასხივებს შავი ხრელი? ხშირა დამბობენ ხოლმე რომ შავი ხრელი ასხივებს, რაც არასწორია. სიმამდურში ასხივებს აკრეციის დისკის ისნაწილი, რომელიც ცოტაც და უკვე შავი ხრელის მიერ შტაინთქმება. როცა შტაინთქმება, მაგის მეરે რამის გამოასხივებს თუ არა და მაგაზე ლაპარაკი ზედმეტიცაა, მაგრამ მაინც რაღაც როンス წარმოვიდგინოთ რომ რამეს ასხივებს შთანთქმის მეરે, ვეღარ დააღწევს ვერანაირი გამოსხივება შავხრელს თავს. ანუ რეალურად ასხივებს სანამ დაეცემას, არამ შთანთქმება შავი ხრელის მიერ. შეიძლება გაჩნდეს მეორე კითხვა, მოიცა და ასე პერპენდიკულარულად რატო? ანუ რატო რატომ ასხივებს აი ასეთი მიმართულებით და არა მაგალითად ასეთი მიმართულებით. და ნუ ამის შედარებით ინტუიტორი პასუხი ის არის რომ ნებისმიერი გამოსხივება რომელიც გასწრვი იქნება ამ სივრტყეში, შთანთქმება დანარჩენი მატერიის მიერ რომელიც ნუ ასევე გახურდება და ლიდა და გარგ მოუშვებს მოკლად ამ გამოსხივებას. ასე რომ რაც უფრო რაც უფრო პერპენდიკულარულად გამოასხივებს, ან მეორენად რომ ვთქვა, რაც უფრო პერპენდიკულარულია გამოსხივება ამ აკრეცი დისკის მიერ, მით უფრო მეტად თავის უ phẳng გავრცელდება სივრცეში და სწორედ ეს გამოსხივება არის, რაც თავის ძروზე დაინახეს მეცნიერებმა. ახლა კიდევ საინტერესო დეტალები ახასიათებს ამ ყველაფერს. მაგალითად ის რომ რატომ არ ხედავთ მაშინ კვაზარს ჩვენს galaktikash? იმიტომ რომ ხომ ამობთ რომ არის მოსაზრება რომ ყველა galaktikas უნდა ქონდეს ცენტრი 슈퍼მასიური შავი ხრელი, ჩვენს galaktikasაც ანუ რომ დავხატოთ ჩვენი galaktika, ეს არის თქო ჩვენი 슈퍼მასიური შავი ხრელი ცენტრი. რასაც ჩვენ ხედავთ, არის რომ უბრალოდ გარშემო მოძრაობს რა თქმა უნდა მასა ამ ამ galaktikas, მაგრამ არავითარი კვაზარობა აქ არ მიმდინარეობს. და ამისი მიზეზი არის ის, და საკმაოდ ბევრი რამ, ну, ერთი არგუმენტია ყოველ შემთხვევაში, რომელიც ძალიან კარგად მეტყოლებს ამაზე, რომ რაც უნდა შტაინდკა ჩვენი galaktiki-ის შავ ხრელს, უკვე შტაინდკა. და ეხლა რატომ რატომ არის ეს კარგი მოსაზრება? თუ დაუკვირდებით კვაზარებს და სხვათა შორის, ახსანიშნავია რომ კვაზარები არის ყველაზე ძლიერად მანათობელი ციურის ხეულები, დღეს რაც ვიცით. მაინც ღირს მაგის აღნიშვნას, და ამდროს რაღაცაზე უფრო ახლოს და კიდევ ზოდ 700 80 მილიონი მილიონი სინათლის წელიწადი. აი ამაზე უფრო ახლოს არ გვინახავს კვაზარი. და რეალურად ამაზე შორსაც ანუ ეს კიდევ არ არის ის მანძილი, რამდენი მილიარდი სინათლის წელიწადი, რამდენი მილიარდი ძალიან ბევრია, მაგრამ სხვათა მილიარდი იქი სინათლის წლის შემდეგ გხდება კვაზარები, მაგრამ ამაზე ახლოს არ გვინახავს. ეხლა ეს რა ზე მეტყოლებს? და უფიქრდეთს, რაღაც იმას, რომ 700 მილიონი სინათლის წლის მოშორებით რაღაცას რომ ვუყურებ, რომ ვაკვირდები, რეალურად ხედავ მაგდენი ხნის წინ როგორი იყო, ხო? ანუ მე როცა აი ამ კვაზარს მაგალითად ვაკვირდები, რომელიც არის თქვაც მილიარდის ნათლის წლით დაშორებული ჩემგან, მე ვიცი მილიარდი წლის წინ როგორ გამოიყურებოდა ეს galaktika და იყო კვაზარი. და ამ დროს რაც უფრო ახლოს მოვდივართ, ანუ რაც უფრო ახლო წარსულს ვაკვირდებით, რაც უფრო ახლოს მოვდივართ დღევანდელ დღესთან, ницу про арххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххх რომ წარმოვიდგინოთ, რაღაც რაღაც რადიუსი არის აი ეს 780 მილიონი და ამას შიგნითს რაზეც ვლაპარაკობთ, ყველაფერი არის შედარებით ახლო წარსული, იმდენად რომ საკმარისი დროა გასული სამყაროს ანუ დიდი აფეთქების მოხდენიდან. იმისთვის რომ დაწყნარებულიყო ეს აქტიური ცენტრები. და ანუ ყველაფერი შიგნით რაც ხდება, არის უბრალოდ ჩვეულებრივი galactica quasar-ული ცენტრის გარშემო. მაგრამ საკმარისია ამის გარეთ გავიდეთ, რომ სადღაც-სადღაც შეხვდებით უკვე кваზარებს, რომლებიც სიამდვილეში დღეს შეიძლება ჩვენი galaktikis nairi galaktikebia, მაგრამ ჩვენ ხედავთ დიდი ხნის წინ როგორი იყო. წარსულს უყურებთ, ჯერ კიდევ ჩამოყალიბების გზას რომ არიან მაგას უყურებთ და მაგიტომ არის, ანუ ეგ არის მიზეზი, რატომაც, ნუ ბერჯერ გავიმეორე, მაგრამ მინდა რომ კარგად ჩაიбеჭდოს. რატომაც ხედავთ ასე. ახლა იedereci რაც შეგვიძლია თქვათ ამ ყველაფერს უბრალოდ ऐसे საინტერესო ფაქტად რომ აღვნიშნოთ და მაგით დავამთავროთ არის რომ ნუ რა თქმა უნდა რადგან საუბრობთ galaktikaზე ესე იგი წარმოუდგენლად დიდი გამაგიჟებელი რიცხვები უნდა იყოს დაკავშირებული ამასთან და აი მაგალითად ეგეთი ტრივია ეგეთი სტატისტიკა ყველაზე აქტიური კვაზარები რაც ვიცით დაახლოებით 1000 მზის მასას სტანდკამენ სტანდკა men celizatshi rasats tu gadavtlit uh, tsamebshi aris dakhloebits 10 dedamitsa dedamitsa tsamshi anu dakhloebit 10 dedamitsis stolpas masas shtandkamen a yes qvelaze uh, aktivuri kwazarebi tsamshi isov zalyan tul tsarmosadgenias si yemduleshi egan ras nishnos e khalak tsadi da gaige ubrodot dakhloebit itsirom ragats ragats zalyan diditan gaqs kakus... საკმემ. და რაც შეიძლება ჩვენს galaktikas, ანუ არის მოსაზრება რომ კარგი ახლა კი წნარა და ცენტრი, მაგრამ პოტენციურად შეიძლება რაღაც მოხდეს, მაგალითად არის მოსაზრება რომ სადღაც 4-5 მილიარდ წელიწადში შეიძლება ჩვენი galaktika Andromeda galaktikas დაეჯახოს. და თუ ეგ მოხდება, მაშინ სიტუაცია საკმარისად აირევა იმისთვის, რომ რაღაც მატერია ისევ, ну, როცა ესენი გაერთიანდებიან და ალბათ ერთ უფრო დიდი supermassivul schwarhroal შექმნიან, ისევ შტაინთკეს to steinkas ragas materiya da ise gaxtes ragas periodits kwazari chveni da andromedas gaertienebuli galaktikis tsentri uprosto ret sheikmnas kwazari da ertiragas arsi aghnishnos damaviqda da principshi magasat akhla vitqvi damagit damtvara paris rom radio siqshire imto megonats rom unda gaviqsenot rom zalian shors vaqirdebits an amaze uproshors kho da akhlo vit miliardi da uproshors sinatlis tselze am kwazarabs rats nishnos rom iseni didi sichkari tqshordebian იმიტომ რომ სამყარო ვითით ფართოვდება და რადგან ფართოვდება და რადგან ისინი გშორდებიან ცითენით ცითેલી წანაცლობა ხდება სინამდვილეში და ამიტომ რა სიხშირეშიც ასხივებენ ჩვენ დავინახავდით მაგას წანაცლებულს უბრალოდ დაბალ ენერგეტიკულ სიხშირეში და ამიტომ ხედავდნენ რადიო სიხშირეში თავიდან სანამ გაარკვეოდნენ ზუსტად რა ხდებოდა